მეშვიდე საუკუნის ალექსანდრიელი პატრიარქი, წმინდა იოანე მოწყალე, ღვთისმცნებათა მოშურნე დახსრულებისა და ქველმოქმედებისთვის იყო თავდადებული. ამიტომაც შევიდა წმინდა ეკლესიის ისტორიაში ამ სახელით. წმინდა იოანე მოწყალე კვირაში ორჯერ სამჯერ მიდიოდა საავადმყოფოში სნეულთა მოსანახულებლად. ერთხელ სნეულთა სახლისკენ მიმავალს წირი შემოხვდა და მოწყალებას თხოვა. წმინდა მამამ მსახურს უბრძანა გლახაკისთვის 6 ვერცხლის მონეტა მიეცა. მწირმა მონეტები აიღო, შემდეგ კი ნეტარი იოანეს სიუხვის გამოცდა მოიწადინა. ტანსაცმელი გამოიცვალა, ისევ წინ დახვდა და ვედრება დაუწყო: დამეხმარე ბატონო გლახაკ ტუსახს. იოანემ მისთვის კვლავ 6 ვერცხლის მონეტის მიცემა ბრძანა. მსახურმა ჩუმად მიმართა პატრიარქს: მეუფეო, ეს ხომ ისევის გლახაკია, რომელმაც უკვე მიიღო ვერცხლის 6 მონეტა. მაგრამ წმინდამ ბრძანება კვლავ გაიმეორა. წირი არც მეორედ მიღებულ მოწყალებას დასჯერდა, ისევ გამოიცვალა 6 და მესამედ დაუხვდა წინ პატრიარქს. მსახურმა კვლავ მიმართა წმინდა მღვდელმთავარს: ის ვინც უკვე ორჯერ მიიღო 6 ვერცხლის მონეტა, ისევ მოწყალებას ითხოვს. ნეტარმა პასუხად მიუგო: მიეცი 20 მონეტა, თვით ქრისტე ხომ არ მწდის. ერთხელ ეკლესიისკენ მიმავალ პატრიარქს ერთდროს ფრიად პატივსაცემი და კეთილშობილი კაცი მიუახლოვდა. იგი გაუქურდავდა, სრულიად დაგლახაკებულიყო. მღვდელმთავარი მისადმი დიდი თანაგრძნობით აღივსო და ბრძანა 15 ლიტრი ოქრო მიეცათ გლახაკისთვის. ეკონომოსებმა იცოდნენ, რომ ეკლესიის ხაზინაში ოქრო ბევრი არ იყო. ამიტომ ეურჩნენ პატრიარქს და ამ კაცს მხოლოდ 5 ლიტრი გაატანეს. ტაძრიდან დაბრუნებულ პატრიარქს მასთან მიმავალი დიდგვაროვანი ქალბატონი შეხვდა, რომელმაც 500 ლიტრი ოქროს შენაწირის ქარტა გადასცა. წმინდანმა სულიწმინდის მადლით გულისხმაყო, რომ ქალს სრულად არ გაეღო ის თანხა, რაც ეკლესიისთვის შესაწირად ჰქონდა გათვალისწინებული. შინ დაბრუნებულმა ეკონომოსების სიცრუე, ურჩობა და სიძუმზე ამხილა. რადგან მათ გლახაკი კაცისთვის გადასაცემი თანხა სრულად არ გაიღეს. ღმერთმა მოკითხო 1000 ლიტრი ოქრო, რომლის შეწირვასაც ერთი ქალბატონი აპირებდა ეკლესიისთვის. თქვენ მე მეურჩეთ და 10 ლიტრი გადაინახეთ. ღმერთმა კი ისე მოაწყო, რომ ქალბატონმა 1000 ეკლესიას მოაკლო. თუ ჩემი სიტყვების არ გიჯერათ, მალე დაიჯერებთ. მღვდელმთავარმა თავისთან იხმო დედაკაცი და ეკონომოსების თანდასწრებით მიმართა: ღვთისგულისათვის გვაუწყეთ, რა რაოდენობის ოქროს შეწირვას აპირებდით ეკლესიისთვის. ქალი მაშინ მიხვდა, რომ მისი განზრახვა წმინდანისთვის დაფარული არ იყო და მიუგო: ჭეშმარიტად მეუფეო, რამდენიმე დღის წინ გადაწყვეტილი მქონდა, რომ 1500 ლიტრი ოქრო შემომეწირა. საამისო წერილობითი მოწმობაც შევადგინე. მაგრამ ამდილით კარტა რომ გავხსენი, რატომღაც 1000 წაშლილიყო და მხოლოდ 500 დარჩენილიყო. ამის გამგონი ეკონომოსები ფეხებში ჩაუვარდნენ წმინდანს და შენდობა თხოვეს. წმინდა პატრიარქ იოანეს შეეძლო ძუნწი და ვერცხლის მოყარე მოწყალებისთვის აღიწრა. მას სმენოდა ერთი სასულიერო პირის სიძუნწის შესახებ. ერთხელ იგი სნეულთა და უპოვართა მოსანახულებლად საავადმყოფოში თან გაიყო. ადგილზე მისულს ასე მიმართა: მამაო, საშუალება გეძლევა ამ უპოვარძმებს მოწყალების გაღებით ნუგეშისზე. მოძღვარს თავისი სიძუნწის შერცხვა და უკლებლივ ყველაზე გაიღო მოწყალება. მან 30 ოქრო პირწმინდად დახარჯა. შინ დაბრუნებულმა ისე იდარდა მოწყალების გაცემა, რომ ლოგინად ჩავარდა. იოანე მოწყალემ იგი სადილად იხმო, რაზედაც უარი მიიღო. სნეულების გამო ვერ მივალო. პატრიარქი მიუხვდა ავადმყოფობის მიზეს და თავად ეახლა ის 30 ლიტრი ოქრო უკან დაუბრუნა და განუმარტა,
რომ საავადმ ყოფოში მხოლოდ სესხა დაიღო მისგან. ოქროს დანახვამ სასულიერო პირი ისე გაახარა, რომ უმალ მომჯობინდა. ამის სანაცვლოდ ნეტარმა მამამ მოძღვარს ხელწერილი მოსთხოვა, რომ ჯილდოს, რომელიც სნეულთა სახლში გაცემული მოწყალებისთვის უფლისგანელოდა, პატრიარქს გადასცემდა. ვერცხლის მოყვარე ასეც მოექცა. წმინდა მღვდელმთავარი მთელი ღამე ევედრებოდა უფალს, რომ იგი საშინელი ვერცხლის მოყვარეობისაგან გამოეხსნა. მისი გულთრბელი ლოცვა უფალმა ისმინა და მოძღვარმა ასეთი ხილვა ნახა. ენით გამოუთქმელად მდიდრული სახლის კარებზე არსებული წარწერა იუწყებოდა, რომ ეს მისი სავანე იყო. მაგრამ უეცრად მრისხანე დიდებული გამოჩნდა და მსახურებს ასე მიმართა: სამყაროს მეუფე, ამ წარწერის წაშლას გიბრძანებთ, რადგან ეს სახლი არის საუკუნო განსასვენებელი ალექსანდრიის პატრიარქ იოანესი, რომელმაც იგი 30 ლიტრ ოქროს შეისყიდა. მიხვდა მოძღვარი სიძუნწის გამო ზეცაში მისთვის გამზადებულ სავანეს დაკარგავდა. ეხლა პატრიარქს და შენდობა ითხოვა. ამის შემდეგ გლახაკთ მოყვარე და მოწყალე გახდა.